შულის თქმით, მას უკვე მზად აქვს სამოქმედო გეგმა და ხედვა, რომელსაც 3 საათზე რამდენიმე კომიტეტს გაერთიანებულ სხდომაზე წარუდგენს. აქ მოვდიოდი როგორც საკუთარ სახლში და ამ 4 წელიწად ნახევრის განმავლობაში მივეჩვი აქაურობას. ეხლა რა თქმა უნდა, შეიძლება ითქვას ცოტა მეტი პასუხისგებლობით მოდიხარ, იმიტომ რომ აქამდე მევსვამდი კითხვებს და ეხლა მე უნდა დამისვან კითხვები. თუმცა მინდა გითხრათ, რომ შინაგანი მზაობა მაქვს ამისათვის, რომ ხშირად ვიყო პარლამენტში, მოვისმინო ეს კითხვები და პასუხი გავცე კიდეც ამ კითხვებს.